პარათაშვილი ქუჩაზე დარგული კვიპაროსების მიუხედავად თბილისში ეკოლოგიური მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. თითქმის ყოველ დღე დედაქალაქში ასობით ხე იჭრება. მწვანე საფარის გარეშე უკვე საარბრუკენის ქუჩას დარჩა აღმაშენებლის გამზირზე ასლოვანი ჭადრები მოიჭრა. როგორც სპეციალისტები აცხადებენ, დედაქალაქში ცხოვრება ჯანმრთელობისთვის სახიფათო ხდება. ხეების გარეშე თბილისში კიდევ ერთი უბანი დარჩა. საარბრუკენის მოედანზე გამწვანები საქალაქო სამსახურმა მრავალწლიანი ჭადრები მოჭრა. მახსოვს ასევე იყო. ამას აახლოებით 100 წელი კიდე უნდა რომ გაიზარდა. ეს ჩვენობა მომავალ დარგოდა. მომავალს უნდა შევნარჩუნოთ რაღაცა. თუ ყველაფერი დავანგრიე, ჩვენ ხო დანგრეულზე დავჭებით მერე. წონე საფარი განადგურდა კორტების მიმდებარე ტერიტორიაზეც. მტკვრის ქუჩის 6 ნომერში სამი სხვადასხვა სახეობის ხე მოიჭრა. არასამთავრობო ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის თავმჯდომარე ანა გაბრიაძე დედაქალაქში ხეების მასობრივ ჩეხვას ვანდალიზმს უწოდებს. ეს უბანი არის ჩავარდნილი საშინაო მდგომარეობაში, იმიტომ რომ ჯერ ვერ გადახარჯეს ბარათაშვილის ქუჩაზე რომ მოიჭრეს, აბსოლუტურად ჯანსაღი საცხობი. ეხლა კიდე გუში ნაკჭრიდნენ ხეებს. იკვიძის ბაღში 17 ასწლოვანი ხე შუშის პოლიციის შენობამ შეიწირა. თითქმის ყოველ დღე დედაქალაქში ხეები ყოველგვარი კონტროლის გარეშე იჭრება. მალე შესაძლოა თბილისი ეკოკატასტროფის წინაშე აღმოჩნდეს. თბილისში გამწვანების მასშტაბი არის ევროპულ სტანდარტებზე დაახლოებით 10-ჯერ ნაკლები. შესაბამისად გაზრდილია ბოლო წლების განმავლობაში 3-ჯერ კიბოზა სხვა სიმსური დაავადებების მაჩვენებელი. ასობით მოჭრილი ხე დედაქალაქის მოსახლეობის ჯანმრთელობას სერიოზულ საფრთხეს უქმნის. წვანე საფარის განადგურებას ავტომობილების სიმრავლეც ემატება. ეკოლოგიურ ძალიან ნაკლებად ზრუნავს ჩვენ ეკალის უფრო ჯობია რომ ყურადღება მიაქცენ იმიტომ ამ პარკში ხედათაც ცუდი მდგომარეობა თუ აუცილებლობას არ წარმოადგენს და არაზიანებს ვთქვათ რაიმეს ან ხელს არ უშლის რომ ნამდვილად არ უნდა მოხდეს მათი გაჩენა ECA International-ის ბოლო გამოკითხვებით თბილისი საცხოვრებლად ერთ-ერთი არასასურველი ქალაქია. მიზეზთა შორის ეკოლოგიური მდგომარეობაც სახელდება.